მთავარი პროკურორის არჩილ გბილაშვილის განცხადებით, თავდაცვის სამინისტროს საფინანსო ეკონომიკური მდგომარეობის შესწავლისას, წინასწარი ინფორმაციით, ასეულობით მილიონი ლარის დანაკლისი აღმოჩნდა. მთავარი პროკურორის განცხადებით, ამ ეტაპზე ციფრების დაზუსტება მიმდინარეობს. რიმ შემდეგაც გამოიკვეთება პასუხისგებლები პირები. ჩვენი უწყება კიდევ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამისი უწყება ახორციელებს თავდაცვის სამინისტროს საფინანსო ეკონომიკურ შემოწმებას 2015-12 წლებში. წინასწარი მონაცემებით შეიძლება ითქვას, რომ უკვე მოსჩანს რამოდენიმე ასეული მილიონი ლარის დანაკლისი. უბრალოდ ამ ეტაპზე ხდება დაზუსტება სარევიზიო აქტებით ციფრების. მერე შესაბამისი საგამოძიებო მოქმედებებით უნდა მოხდეს პასუხისმგებელ პირთა გამოკვეთა და როდესაც ეს საკითხი დასრულდება, საზოგადოებას ეცნობება ამის შესახებ.